ამბივით არის ის რაც განათლების სისტემაში და ზოგადად აი მას კულტურაში დანერგა დასავლეთმა რომ თაობა მოდის რომელიც უფრო ნაკლებად და ნაკლებად ეროვნულია. ხო რა თქმა უნდა ყველა თაობაში არიან ეროვნული ადამიანები ჩვენთვის ცნობ ჩვენი შვილები ახლობლები მაგრამ ძალიან ბევრი მოდის ისეთი ადამიანი რომელიც უკვე ჩდება შაბეჭდება რომ უმრავლესობით შეიძლება ანტიეროვნული ანტიეროვნული გახდეს ჩვენი საზოგადოება. აი ამ მომენტში ის მოლოდინი რომ ჩვენ დღეს შეიძლება რაღაცა კიდე რაციონალური ნაბიჯებში გამოყვეს საზოგადოება მთავრობას გძელვადია პერსპექტივაში ეს როგორ იქნება თქვა აი 10 წლის შემდეგ 20 წლის მერე იქნება კი შანსი 20 წელი ძალიან დიდი გძელი პერსპექტივა თქვენ წარმოიდგინეთ უკვე 10 წელიც კი უკვე დამღუპველი არის ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ქვეყნის მაგრამ მართლაც ეს პროპაგანდა იმდენად სერიოზულად მუშაობს და იმდენად ღრმად არის ეს შესული ახალგაზრდა თაობებში ბავშვებში და ისე მუშაობენ და ხელისუფლების დამსახურება არის ეს აი სწორედ ივანიშვილის ხელისუფლების დამსახურებაა რომ ჩვენ ვიღებთ აბსოლუტურად გამოგენდერებულ ჭყალებში ახალგაზრდობას და თაობებს და უკვე ჩვენი ქვეყნისთვის ეს იქნება დიდი პრობლემა. როდესაც ისინი მოვლენ უკვე იმ ასაკში, როდესაც შეეძლოთ უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილებების და საზოგადოებრივი ცხოვრებისთვის რაღაც ნაბიჯების გადადგმა და ერთმა სულიერმა ძალიან ისეთმა ბერმა საუბარში ეს რაღაცა თქვა, პირადად მითხრა რომ როდესაც საუბრობდით რომ აი ეს ახალგაზრდობა რა დღეშია რა ვქნათ ზოგადად როგორ წუხდით წუხართ ამის შესახებ და ესო არისო ჩვენი ახალგაზრდობაცო და ზოგადად მსოფლიოშიცო ესო ერთნაირად ესე ხდებაო რა და ეს სავარაუდოდ ის თაობა იქნებაო რომელიც ანტიქრისტეს მოიყვანსო სავარაუდოდ ხარ ასაკურველი მტკიცებით ფორმაში არ არის საუბარი ეს არის იმ ადამიანის მაღალსულიერი მოღვაწე მოსაგრე სასულიერო პირის შეფასება და ის უფრო უკეთესად ასაკურველი ხედავენ ჩვენ ცოტა დრო გვაქვს აი ამ პროპა ამ ჩვენში გადავჭრათ ეს გარდატეხა ოღონდ ეს გარდატეხა არ იქნება გამურიცხულია რომ ეს გარდატეხა მოხდეს რაღაცა კონსტრუქციული საუბარით ალექსანდრე ან რომ რაღაცა ესე ნაბიჯ თავის დროზე ივანემ რისხანემ ივან მეოთხემ ოპრიჩინა რომ შემოიღო ახლა ეს შეიძლება ისტორიულად მე რეპრესიული აპარატი იყო და სხვა ესე შევაფასოთ ან ისე შევაფასოთ მან აი ბოიარებს ასე ვთქვათ დესტრუქციულ ძალებს ეტაპობრივად კი არ დაუწყო საუბარი ეგრევე დროის მოკლე მონაკვეთში დაუყენა საკითხი ან თქვენ იქნებით სახელმწიფოებრივ პოზიციაზე ან საერთოდ არ იქნებით ახლა მე არ ვიძახი რომ რაღაცა რეპრესიები დაუწყოთ უბრალოდ ხელისუფლებამ ეს უნდა გააკეთოს კვეთრა და სწრაფა და საზოგადოებრივი ნაბიჯებზე. ნაბიჯებზე და დროში მოკლე ნაბიჯებზე, იმიტომ რომ 5 წელიც კი ამ პირობებში არის დამღუპველი. ჩვენ ნახეთ რომ აი ამ ბოლო 25-მა წელმა, ბოლო 20-მა წელმა როგორი შედეგები მოგვიტანა. აი ეს ანტისაქართველო რაც ჩვენ ნახეთ 7-8 მარტის მოვლენებზე რუსთაველზე რეალურად იქ ხა იყო რასაკურველია ვიღაცა შეცდომაში შეყვანილი ახალგაზრდობაც მაგრამ რეალურად მაინც ეს არის ანტისაქართველო რომელიც ბასიანის აქციები თითქოს დაიწყო და განვითარდა კი ბატონო ნარკოპოლიტიკის თემაზეც მაშინ როგორც აი ზუსტად ეს ერთი ტენდენციაა რა და ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს და ჩვენ არ გვაქვს დრო დრო ჩვენ საწინააღმდეგო გვაქვს მუშაობს რაც უფრო გახურდება მაგ უფრო კარგია დიდი მადლობა ბატონ დავით ჩვენი პირველი ნაწილის დროც ამოიწურა ამის დროც აღარა